მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო, როგორც გამაფრთხილებელი ტარო, იმიტომ რომ ტაროში არის ძალიან ისეთი ინფორმაცია, ძალიან ისეთი იდუმალი, ძალიან ჭკვიანური, ძალიან დიპლომატიური. Და რასთან დაკავშირებით? Კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, ან კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით, როგორ ჯობს მოქცევა? Ai ნახოთ, აბა. Დღევანდელ დღეს ხვალ თუ აი ამ კვირაში, როცა იქნება შეხვედრა, როცა იქნება დიალოგი, აი კონკრეტულ სიტუაციაში, რომელშიც საუბრად იძაბებით, რომ აბა როგორ იქნება, რანაირად იქნება და აბა ნახოთ, ტარო რას გირჩევთ, როგორ უნდა მოიქცეთ, რანაირად უნდა მიუდგეთ. Აბა ნახოთ, ერთი ნახოთ, შევეკითხოთ. Რომ თქვენ გამოხვიდეთ მაქსიმალურად დაცული, მაქსიმალურად მომგებიან სიტუაციაში. Აბა ნახოთ. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა ამ სიტუაციასთან დაკავშირებით? როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით? Მე მგონი ხედავთ, ხო? Აი ასეთნაირად ხედავთ თქვენ სტაგნაციური მდგომარეობა, რომ არიცით როგორ მოიქცეთ. Ჯერ ჩამოყალიბებული არ ხართ, თუმცა ფიქრობთ, ფიქრის რეჟიმში ხართ. Ფიქრობთ ამას, ფიქრობთ იმას, რაღაცას ინანიებთ, რაღაცას ნანობთ, თქვენს ნაბიჯებს, მოკლედ, აი არის რაღაცნაირად ისეთი მდგომარეობა თქვენს ტვინში, თქვენს სულში, რომ ძალიან ნანობთ რაღაცას. Და ეხლა უკვე ფიქრობთ, რომ აი როგორ რანაირად მოვიქცე ისე, რომ ეს ყველაფერი ძალიან ისე უმტკივნეულოდ დასრულდეს, უმტკივნეულოდ მოხდეს. Მოკლედ, არის რაღაცა სიტუაცია, რომლისგანაც ფიქრობთ ძალიან ისე დიპლომატიურად, ჭკვიანად და რბილად გამოსვლას. თვითონ ის სიტუაცია როგორ არის, აბა თქვენს მიმართ როგორ დგას სიტუაცია, კონკრეტული სიტუაცია, რომელიც თქვენ გელოდებათ, რომ უნდა ასე ვთქვათ, თქვენ ბედის ხაზზე ახო მიდის ხო დღეები, ხო? Ეს სიტუაციაც ესე გიახლოვდებათ. Ვნახოთ აბა ეს სიტუაცია როგორ ჩანს. Სიტუაცია: გამაფრთხილებელი არკანები ამოვიდა. გარდაცვლილთა სულები გაფრთხილებენ, რომ ჭკვიანურად, ძალიან დიპლომატიურად განვლოთ ეს გზა. ეს გზა სავარაუდოდ ეხება პირადი ურთიერთობის შეჩერებას, ურთიერთობის, რომელსაც რაღაცაი ძალიან მოეკვეთა ფრთები და შორს ვერ გაფრინდა, ხო გესმით? სალვადორ დალიმ აი ეს ფრთები ფრთების სახით წარმოგვიდგინა, ასე ვთქვათ, თავისუფლება, რომელიც აი აქ არის ფრთებმოკვეცილი, გესმით? აი ამ თქვენს ურთიერთობაში მოხდა რაღაცა ისეთი რაღაცა და ეს ურთიერთობა ვერ განვითარდა, ასე ვთქვათ რა. ვერ განვითარდა, განვითარება ვერ პოვა. დასაწყისი თითქოს იყო კარგი, მაგრამ აი ნახეთ, წვეტილი ხაზები და განვითარება არ აქვს. გარდა ამისა, ნახეთ, კიდევ გიმეორებთ, გარდაცვლილი ადამიანების, ახლობლების სულები ძალიან წუხან თქვენი ამ მდგომარეობით და რაღაც გამაფრთხილებელ რაღაცებს გიგზავნიან. თუნდაც აი ესეც ერთგვარი გაფრთხილება არის. გაფრთხილება, რომ ფრთხილად გაიაროთ ეს გზა. Აბა ნახოთ, სამყარო როგორ დგას თქვენს გვერდით, აი ამ გზაზე. ამ რთულ გასავლელ გზაზე ნახოთ, სამყარო როგორ დგას თქვენთან. Რა არის ეს? აჰა. ნახეთ როგორი სიტუაცია. აქ ჩანს ხმლების ორიანი. ეს არის სიტუაცია, როცა აი ფიქრობთ, რომ მოდი ესე გავაკეთო ვაი, ისე გავაკეთო ვუი. რაღაც არც ერთი ვარიანტი რომ არ მოგდით თავში და არც ერთი ვარიანტი რომ არ მოგწონთ, რაღაც ისეთი სიტუაცია. და სიტუაცია კი ხედავთ აი ასეთია. სიტუაცია არის ფრიად ავადმყოფური. Priad avant opuri, ძნელი ლაპარაკი და დიალოგი აქ არ ჭრის ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, შეიძლება ეს პიროვნებაც იყოს. ლაპარაკს არ აქვს აზრი, არ აქვს აზრი და აბა ნახოთ, სამყარო რას გირჩევთ? Რას გირჩევთ? Როგორ მოქმედებას გირჩევთ? Როგორ მოქმედებას გირჩევთ? Კვერთხების ტუზი ჩანს.
კვერცხების ტუზი აქ ეს არის ეს არკანი იმას ნიშნავს რომ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული სურვილის ასრულება ჩანს რასაც თქვენ გეგმავთ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით რასაც თქვენ გეგმავთ სურვილის ასრულება ტუზის კვერცხები ენერგია მხნეობა თქვენ გაქვთ ენერგია თქვენ ხართ გაძლიერებული ისე როგორც არასდროს ამ სიტუაციაში თქვენ ხართ გამარჯვებული და თვითონ ეს სიტუაცია კი ძალიან ძალიან დაბალ ვიბრაციებზეა იცით ძალიან როგორ გითხრა დაავადებული და როიტყვიან უკვე მიწასთან ახლოს მიწასთან ახლოს მდგომი აი შეიძლება ითქვას როგორც აი ფოთლები რო ჩამოიყრება შემოდგომაზე რო დააპება და ნეშონპალათ რო იქცევა და ის მიწაში რო ჩავა და მიწა რო შეჯამს და ასე შემდეგ. შეიძლება ეს იყოს პიროვნება რომელიც უკვე სულით მიხრწნილია და აი ასე ვთქვათ ზომბირებული ადამიანი რომელსაც უკვე სიყვარული საერთოდ არ შეუძლია საერთოდ აი ეს გაქვავებული აქვს გული გესმით და იმიტომ გეუბნებით რომ ძალიან ფრთხილად უნდა გავლოთ აი ეს დრო. Drogiera, esgza, tu ești ahart gamadžiubuli, da, nahot aba, nahot șevek, itrot, espirone, bat kvens inașe. Kvens inașe, rogorčans, espirone, ba. Kvens inașe, espirone, ba, rogorčans. Amovida, mechramete, argani. Da, amovida, es ehlave, getuit. Amovida, ori argani, amovire, ukrosorat. Ai ese. Pirovneba, რომელმაც დაკარგა თქვენი სახით, ძალიან მნიშვნელოვანი კეთილდღეობა. თქვენი სახით დაკარგა ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი, ერთგული ადამიანი. Ეს პიროვნება ბევრჯერ ინანებს ამას და გარდა ამისა, აქ მარტო სევდა არ ჩანს იმაზე, რომ თქვენ კარგავთ. Ეს პიროვნება ჩანს. Ak ar chans marto ro tkven kargat es aris kide sva ragatsa es aris situatsia rotsa pirovneba aghmoshteba an samantqoboshi an patimrobashi an mouts sva kveqanashi tsasla da moklet sevda dardi da nakhet ai shebochiloba gesmit shekhedet rogori simdzime chans ai am arkanebidan tavisuflebas mokvetili adamiani tavisuflebas shezguduli adamiani რომელიც ნანობს თავის ნაბიჯებს, თავის გამძლე ცხოვრებას და თავის საერთოდ თავის ნამოქმედარს. ეს არის ესეთი პიროვნება. Ნახოთ აბა შევეკითხოთ ერთი. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? Რას მოგიტანთ ის სიტუაცია, რომელიც შეგიქმნათ? Ara, ras mogitant, კონკრეტული სიტუაცია, ან კონკრეტული პიროვნება, ნახოთ ერთი. Romelic, მომავლიდან modis, თქვენკენ. Ხო, თქვენ რა გელოდებათ, ნახოთ, ახლა მომავალში. Თქვენ რა გელოდებათ, ახლა მომავალში. Თქვენ ჩახართ აქ მარტო, მარტო ხართ. Da, upro რა არის იცით თქვენი ყურადღება გადადის რაღაც კარიერაზე ფინანსებზე რაღაცა საქმიანობაზე გადადის რაღაცა საქმიანობაზე აბა ნახოთ შევეკითხოთ კიდევ რამდენად გექნებათ ამ საქმიანობაში გამარჯვება თქვენი აქტივობა თქვენი აქტივობის გარეშე არაფერი არ მოხდება იაქტიურებთ ეს არის ერთი წამით ხო იაქტიურებთ, მიაღწევთ წარმატებას, არ იაქტიურებთ, არაფერი არ იქნება. Ანუ ნახეთ რა ხდება ამ სიტუაციიდან, თქვენ გამოდიხართ ღირსეულად და დამარცხებული გამოდის ეს სიტუაცია, ან სიტუაცია, ან პიროვნება. Კიდევ და კიდევ ვამბობ. Ან სიტუაცია, ან პიროვნება. Მე ვფიქრობ, რომ პიროვნება. Აი ნახეთ. Დამარცხებული, ავადმყოფური, ზომბირებული, ნუ რაღაცა ისე, ან ალკოჰოლიკი, ან მწეველი, ან ნარკომანი. Ან თვითონ სიტუაცია, რომელიც არის დახავსებული სიტუაცია, რაღაც ესეთი. Მოკლედ თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ ფრიად. Მართალია ჩანხართ მარტო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან შვებით ხართ, იცით, რაღაც განთავისუფლებული ხართ დიადი შეგრძნებებით, რომ რაღაც დიდი ტვირთი მოიხსენით. Თუმცა ზარალით, რომელიც მიაყენეთ თქვენ ოჯახს, თუმცა ზარალით, მაგრამ მაინც
თავისუფლება ჯობია ყველაფერს, ხო? აქ არის ეს არის ცხრიანის არა. ეს არის რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები აქტივობა ჩანს და ეს კიდევ ცხრიანის მონეტები. აქ მარტოობა, აქ კიდე აქტივობა, ხო? Moglet, ai zarali, romeiți cu el miacanit ojaks, nu nela nela im zaral svera moi rept magram, oșun hoșit cu el mșidopian calapot taubrundebit. Abam ne-a hotertic idev șevec it hot, Salvador Dalist aro, aris canumeo rebeli, italian, italian, garki, italian, vianuri, diplomatiuri, magiuri, magiuri. Hov, ne-a hot abam. Tkveni gandstebi, tkveni gandstebi, nahot erti shevek, itkhot da rcheva, samqaros rcheva, rasats gigzamnit aros sashualebit. Tkveni gandstebi am situatsiashi rogor chans da nahot ra ras gigzamnit samqaro. Tkveni gandstebi. Tkveni gandstebi isev igivi amodis, igivi argani khutianis monetebi, is aris siqvarulis dasruleba, urtiertobis dasruleba da ar dagavitsdat rom tkventvis zrunaven zetsidan gardatsvalebul adamianta sulebi, isini tsukhan da gekhmarebian, minishnebebs gazleven, nu ragatsnairat, ragatsnairat gekhmarebian. Ase ro gaitvalesinet gamaptkhilebeli argani da agretve ახლობლების სულე, გარდაცვალებულ ადამიანთა სულები გეხმარებიან. Და ოი, ისე ვის ამოვიდა. Აი, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენ გელოდებათ ცოტა არ იყოს რაღაც ისეთი ბარიერი, გადასალახი. Ეს არის თქვენი გადასალახი. Ეს არის თქვენი გასაკეთებელი. Რომ ძალიან ჭკვიანურად უნდა გაიაროთ აი ეს დერეფანი, ასე ვთქვათ. Ეს დერეფანი არიქნება ადვილი გასავლელი. Არიქნება ადვილი გასავლელი, თქვენი ჭკუა, თქვენი გონება, თქვენი დიპლომატია უნდა გამოიყენოთ უმაღლეს დონეზე, რომ თქვენ ფრთხილად გაიაროთ აი ეს დერეფანი. Გამაფრთხილებელი კარმული არკანი ამოვიდა. Და აქ პიროვნება, რომელიც ცოტა არ იყოს აგრესია ჩანს. Აბა ნახოთ, როგორ გამოხვალთ თქვენ ამ სიტუაციიდან. Როგორ გამოხვალთ თქვენ ამ სიტუაციიდან, ნახოთ. Როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან. Იდება უფალს, გამარჯვებული. გამარჯვებული გამოხვალთ. Არ არის გამორიცხული, რომ ფულიც დაიჭიროთ ხელში. Როგორც კომპენსაცია. Ან თქვენ გადაგიხდიან, ან რაღაცნაირად, ან რაღაცა გზიდან დაგებრუნდებათ რაღაცა ფული, რაღაცა ფულს იღებთ ხელში, რაღაცა ფულს იჭერთ ხელში. კომპენსაცია თქვენი ზარალის სანაცვლოდ, რაც თქვენ მოგაყენათ აი ამ სიტუაციამ. Საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. Ეხლა ვიღაცის სიტუაციას ეს მიესადაგება, ვიღაცისას არა. ვიღაცისთვის საერთოდ აბსურდული იყო ეს ინფორმაცია და გაუგებარი რა ვთქვი, რა წავიკითხე, ხო? Magram იქნებიან დარწმუნებული ვარ ადამიანები, რომლებიც თავის თავს ამოიცნობენ აი ამ ინფორმაციაში და რეზონირდება მათზე ეს ინფორმაცია. Ჩემო კარგებო, თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ, ვისაც ენიშნა ეს ისტორია და ეს ინფორმაცია, თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ ამ სიტუაციიდან, აი. გამარჯვებული, რომ იყვნენ სამართალი პურშე ჯამს. Ასე რომ დამშვიდით, დაწყნარდით, მაგრამ რაც თქვენი გასავლელია, ეს თქვენს კარგად იცით, რომ ეს რთული ლაბირინთი თქვენი გასავლელია. Მოკლედ, დიპლომატიურად, ჭკვიანურად თქვენ შეძლებთ ამის გავლას. Თან გეხმარებათ თქვენი ახლობლები მეხუთე განზომილებიდან, თქვენს გვერდით არიან, მინიშნებებით, გაფრთხილებებით და ყველაფერი კარგად იქნება. Მოკლედ ასე, დასრულდა ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, თქვენთვის გაიშალა ჩვენი უნიკალური მაგიური სალვადორ დალის ტარო. Გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, შეაფასეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ და რო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577 343. ვიმეორებ 599577 343 და ამირეკე დამიმესიჯეთ და აი ესეთნაირად პერსონალურად ონლაინ რეჟიმში გავშლით ტაროს თქვენთვის. Წინასწარ მომზადებული თემატიკით, რა თქმა უნდა, და თქვენი შეკითხვებით. Minda gisorot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე. Მშვიდობით გაგევლოთ აი ეს რთული გზა. ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.